Ratevani Rachisubnis marshutze, municipaluri transporti, mozraobas, dilish, vidis, khutmetits, utidanits, khebsdam, gzavta, gadaqvanas, uzrunvelqobs. Samushao dghebshi, 9-dan 10-is nakhevramde, im dros rodesats skolebshi sastavlo protsesi itsxeba, gacherebebze mgzavta nakadi piks axtsevs. Sul sas yakholmi avtobusi da ziltadat banakh titkmis teliklas chveni rcheba kholme da meore reis miqveba kholme titkmis qovel da damcheni var men diakh და საყვალურს მაძლევ სკოლაში დატოებული ხარ რაღაცა ბევრჯერ რჩები ხოლმე იმიტომ პირველ ავტობუს რომ მოვყვები ძალიან ბევრი ბავშვი და ხალხია და მის გამო მიჭირს ხოლმე ავტობუსში ასვლა მე მერა და ბევრჯერ მაგვიანდება ხოლმე სკოლაში ნაკლი არის ის რომ ხალხი მეტია, მოთხოვნა მეტია და ვერ აკმაყოფილებს ორი ტრანსპორტი, ორი ავტობუსი. განსაკუთრებით ეს არის ხოლმე აი 5-6 ნაკვეთილი რომ გამოდის მაგ პერიოდში. არამხოლოდ დილას ესე იგი შუა არამხოლოდ დილას. შუა დღეთაც ასე აკებატონ. პირველ რეისზე არის საშინელება. აი რჩებიან ბავშვებს, სასწავლო პროცესი ნახევრად იშლება ხოლმე. აი იქ ცენტრში უკვე ზოგი ვეღარ მოყვება რამდენჯერ დამინახავს ბავშვები. რჩებიან, ვერ მოდიან სკოლაში. ყველას თხოვნა, პირველი რეისი ან რაღაც პიკის საათში რაღაც დამატებით ბავშვებისთვის, მაინც რაღაცა გამოუშვან. ან დიდი ავტობუსი გამოუშვან, არეტებიან აქ ბავშვები. საქალაქო ტრანსპორტით რატევანი რაჭისუბნის მარშრუტზე დღეში საშუალოდ 450 მგზავრი გადაადგილდება. აქედან ყველაზე გადატვირთული დროის მონაკვეთი დილა და შუა დღეა. დილი და გამოვდივართ 9:15-ზე ორივე მიმართულებიდან. რაჭისუბნინა და რატევნინა 9:15-ზე ვიწყებ. უფრო მეტი პიკი არის, რა თქმა უნდა, 10:15-ზე. რადგანაც მასწავლებლებით და მოსწავლეებით სკოლაში მებრძანდებიან. აი ეს აი ახლა აი მონაკვეთზე მოხდით კიდევა თქვენ და თქვენითვე დაინახეთ. მერე არის კიდე რა თქმა უნდა 2 საათის შემდგომ, როდესაც ისევ და ისევ სკოლა მთავრდება და ისევ და ისევ პიკია. პრობლემა იმაშია, რომ ერთდროულად გამოდის ახლა 10 ნახევარზე ეწყება სწავლა და ყოველას უნდა რომ სადღაც 10 საათისთან 10:15-დან 10-ის ნახევრამდე მოხდნენ იმაში. ორი მანქანა ამაზე ვერ უზრუნველყოფს, იმიტომ რომ ერთი მოძრაობს რატევანიდან რაჭისუბნის მიმართულებით, მეორე პირიქით რაჭისუბნიდან რატევის მიმართულებით, ანუ ცალ მხარეზე მოძრაობს ეს მანქანები და ფიზიკურად ვერ შეძლებს იმ პიკის დროს დატვირთვას გაუძლოს. მეორე დღეა მუნიციპალური ტრანსპორტის სამსახურმა მგზავრთანაკადის გათვალისწინებით მიკროავტობუსი დაამატა, რომელიც ერთი კვირის განმავლობაში ტესტირების რეჟიმში დადგენილი მარშრუტით შაბათ კვირის გარდა იმოძრავებს. გუშინას და დღესაც მუშაობდა და იმუშავებს მთელი დღის განმავლობაში და შემდეგ ვნახავთ უკვე როდის არის საჭირო, რომ ვთქვათ შევასვენოთ მანქანა არ მოხსნათ, მაგრამ შეისვენოთ. ცარიელმა რომ არიაროს და ტყვილი ცარი გარგვენი რომ არიყოს. სამი მანქანა უკვე განაწილებული გვაქვს, ისე თუ იყოს შვალედი 9:30-იანი, ეხლა უნდა იყოს დაახლოებით 15:20-იანი. სამივე მოძრაობს წრეზე. აღნიშნული სამსახურის უფროსი კიდევ ერთ გარემოებაზე საუბრობს. გაჩერებებზე მსუბუქი ავტომობილები ავტობუსებს პრობლემას უქმნიან, რის გამოც მუნიციპალური ტრანსპორტი პატრულმა არასწორი გაჩერებისთვის არაერთხელ დააჯარიმა. ცენტრში აი ადგილზე, სადაც ჩვენ მდგევართ ეხლა, ორივე მხარეს და ნომერ პირველი სკოლის წინ ორივე მხარეს. იქ არათუ გაჩერება, შეჩერებაც კი შეუძლებელია, გადატვირთულია. რაკნას მძღოლმა როგორ გააჩეროს, აბა, როდესაც იქ სადაც განთავისუფლებული უნდა იყოს ავტობუსის გაჩერების ადგილი, ყოველთვის დგას მანქანები. თითქმის დღის ნებისმიერ დროს.